ტრაგედია მოხდა ფოთში, მალთაყვაში 9 წლის ბავშვი დაიხრჩო. ის პლაჟზე მშობლებთან ერთად იმყოფებოდა. თვითმხილველების თქმით, შემთხვევის, ადგილზე მისულ, სამაშველო და სასწრაფო, დახმარების, სამსახურებს, მოზარდი, უკვე გარდაცვლილი, დახვდათ. სამედიცინო ექსპერტიზის შემდეგ დაღუპული ფოთის კლინიკური საავადმყოფოდან რუსთავში გადაასვენეს. ოჯახი მალთაყვაში დასასვენებლად რუსთავიდან ჩავიდა. პლაჟზე მოხდა სამწუხარო ამბავი, რუსთავიდან ჩამოსულები იყვნენ დასასვენებლად და 9 წლის ბავშვი დაიღუპა დაბალ წყალში.